ქვიჩა კვარაცხელია მის წინააღმდეგ არნოლდი გაიგდო! მოატყუა! გომესთანაც სადა ხვიჩა ინარჩუნებს ბურთს ხვიჩა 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 და ჯო სიმეონეს გოლი ეს გოლი ეკუთვნის ხვიჩა კვარაცხელიას მინიმუმ 80%. სიწყლი გაუშრო ჯო გომეს. გააწამა ჯო გომესი პლაკზე მანამდე ტრენტიც და როგორი რთულია ამის გაკეთება. ხვიჩა სცენაზე უკვე ჩემპიონთა ლიგაზე ჯერ კი უკვე გოლის დატანა. კვარაცხელია მთავარ კვარცხლბეკზე. ხვიჩა, რომელმაც გააცურა, გააქრა ტრენტ ალექსანდერ-არნოლდი. და მისი პირველი საგოლე გადაცემა ჩემპიონთა ლიგაზე. ჯერ ათამ ბიჭის. დაუჯერებელი. ხარობს ნეაპოლი, ხარობს.